რამდენი წლის თავზე უღალატე? არ მიღალატია. მართლა? მართლა, არ 8 წელი არ გიღალატია. არ მიღალატია. მაგრამ სურვილი რო გაქვს? ფლირტი, მაქსიმუმ ფლირტი. ფლირტი ხო იცი რომ ღალატია. პატარა გოგოები მოგწონთ თუ ასაკიანი ქალები? საშუალო. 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 ასაკი დაახლოებით? ნუ 35, 40, 45. რო ფლირტაობ ხოლმე, ეს ბეჭედი კალიცო გიკეთია, ხო? ყოფილა მომენტი, რომ როდესაც მომიხსნია, მაგრამ ეხლა აღარ ფლირტაობ. ტელევიზია თუ YouTube? ჯერჯერობით ტელევიზია. ამდენი წლის იყავი რო იქორწინე? 25 თუ 24 დამავწე. ანუ რამდენი წელია რაც ერთად ხართ? 8 წელი მე მგონი. 8 წელი. მგონი. რამდენი წლის ხარ? 34. გეშინია სიბერის? კი. დღე თუ ღამე? ღამე. რატო? ღამე უფრო კარგად ვმუშაობ. რამდენი წლის იყავი სექსი რო გქონდა პირველად? 16. ბოსთან იყავი თუ ბოსთან. რამდენი გადაიხადე? 70 ლარი. კი. როგორი კმაყოფილი დარჩი? წამიერი იყო. ყავა თუ ჩაი? წვენი. სპორტის რომელი სახეობა მოგწონს? ჭიდაობა. როგორი ქალები მოგწონს? ქერა, მაღალი, დიდი მკერდით. მოკლედ ეს იყო მეგობრებო ჩვენი დღევანდელი დღის სტუმარი, ეს იყო ჩვენი ბლიც კითხვა, ბატონი გია ჯაჯანიძე, მადლობა ბატონო გია, რომ მობრძანდით ჩვენთან ზოსოს პოდკასტში.